სქროლ, რადგან დღეს გეტყვი ძალიან კარგ ამბავს. ანუ არ გადართო რა. რადგან დავბრუნდი YouTube-ზე. იეი! ძალიან გამიხარდა, მაგრამ ეს უკვე დიდი ხანია თქვენ იცით. რადგან პატარა ვიდეოებს ვდებდი. პირველ რიგში ბოდიში რომ ძალიან ხშირად არ ვაქტიურობ და ხო, მოკლედ ბავშვთა დაცვის დღე იყო, როგორც იცით და ნინოობაც ორივეს გილოცავთ და კიდე იმას გილოცავთ, რომ ჩვენ უკვე პირველი ზაფხული, ანუ ზაფხულის პირველი დღე გავიდა ჩვენი, მაგრამ აი ის გილოცავთ და ცოტა გავცივდი და არ შემიჩნიოთ. ხმები რამე თუ გესმით, არ შემიჩნიოთ, გთხოვთ. და ხო, კიდე ის მინდოდა მეთქვა, რომ ძალიან მომენატრეთ ყველანი. მეგობრებო, თუ მოვალთ ჩვენ 100 გამომწერზე, მე და ჩემ ძმას თუ აგვიყვანთ 100 გამომწერზე, ჩემი ძმა უკვე მე მგონი 100-ზეც კი ავიდა, რადგან ძალიან ბევრზეა უკვე მალე ავა 100-ზე და ძალიან მიხარია მის გამო. და აი ძალიან ძალიან ყმაფო რაც არის რა. თან ბოხი ხმა რომ მაქვს და ცოტა აი რახაც მიკროფონში რომ მღერიან, ეგეთი ხმაც არ შემიჩნიოთ, რადგან აი ძალიან გავცივდი, უკვე ერთი 5 დღეა გავცივდი და არ შემიჩნიოთ. ისი მეგობრებო, კიდე რა უნდა მეთქვა. აქ რო ვერ ხტებით და მერე არ იცით რა უნდა გააკეთოთ. აქ ჩახტით, მერე აქ, მერე აქ და ბამ. ესე იგი, იქ იყო და იქ აქ როგორ მეშინია ხოლმე. და მეგობრებო, მე ძალიან მიყვარხართ. იმაზე მაქვს ხოლმე აქტივი, რომ ვდებ აი ასეთ ვიდეოებს თან ჩავსვა მაქვს პირველივეზე, რადგან ახლავე ვერ ჩავსვამ და მერე ვერ მოვაშრობ არ ვიცი, ეგეთი კარგი იუთუბერი არ ვარ მე. ჩემი ნათესავია, რომელსაც ყველაფერი იცის და რა ვიცი, აბა. აქ სულ ვიბმევი. და რა, ეჰემ. მე ვასაჩუმად. აი, რა შევ და ხო, კიდე რა უნდა მეთქვა თქვენთვის. გეხვეწებით, დამაფოლოვეთ. თუ რა აუ, ტიკტოკში დავბრუნდი, ტიკტოკშიც ვარ და გთხოვთ, რომ გამომიწეროთ არხი, რადგან მხოლოდ ჯერ 4 თუ 3 მაქვს. ვდებ ხოლმე მანდაც ერთი რაღაც ეგეთ ვიდეოებს, მაგრამ ხო. და ვისაც გინდათ დამიწერეთ, შეგეჯიბრებით ხოლმე აქ და ხო. და მერე დავდებ ხოლმე ვიდეოებს, ვინც მოიგებს და რომელ საათზე, მე ეგ არ ვიცი. ნუნთაც დამიწერეთ და აუცილებლად შეგეჯიბრებით ხოლმე. ნუ ეგ ახლა ფიზიკურად ტიკტოკში ხდება ხოლმე, მაგრამ ხო, რობლოქსში დამიწერეთ, რა გქვიათ, დაგიმატებთ და ვითამაშოთ ხოლმე გასწრობანები. და კაი, თუ მე მოვიგებ, წესებიც იქნება, რა თქმა უნდა. თუ მე მოვიგებ, მაშინ დამილაიქებ 5 ვიდეოს და დამასუბსქრაიბებ. მე იცით რა მინდა მხოლოდ ლაიკები, ნახვები და ისა კომენტარები, სუბსქრაიბები. არა, მეტი არაფერი არ მინდა. მხოლოდ ნახვები და მეტი არაფერი. ნახვები და სუბსქრაიბერები, ზუსტად ეგრე მინდოდა. და ჩემ ძმას ვნახეთ რამდენია, მე ვასწრებდი, მე ვიცინოდი, მე დავცინოდი, მაგრამ მერე დედუ კაი ხო ვიხუმრე არ დავცინოდი. თვითონ გამრაზებული იყო, მაგრამ მე ვეუბნებოდი, შენ ნუ ნერვიულობ, აგ იყვანენ შენც თქო, არ წახვიდე ტიკტოკიდან თქო. მაგრამ ის მიდიოდა და არ მიჯერებდა. გოგბა ხო არ მიდიოდა? გოგბა ხო არ მიდიოდა? არა. და ხო. ამიტომაც გთხოვთ ამიყვანოთ მეც და ჩემ ძმას 100 subscriber-ზე და გამოგვიწერეთ, ძალიან ძალიან გთხოვთ. და ქარისხმა თუ გესმით არ შემიჯერეთ. და თუ გინდათ ფენსილის მეორე დუეტო დამიწერეთ კომენტარებში. ახლა კი მხოლოდ ეს მინდოდა მეთქვა და ნახვა. 1 2 3 ნახვამდის!.